Პირველ კლასელებო, ძალიან ლამაზად გამოიყურებით, ძალიან მომწონხართ. გილოცავთ, რომ წელს პირველად შეაღებთ ცოდნის ტაძარს. მინდა, რომ ძალიან კარგად ისწავლოთ, რამეთუ ჩვენ ქვეყანას ძალიან ჭირდება განათლებული ჭკვიანი პიროვნებები. Და იმედია, რომ თქვენ ისეთ სკოლაში სწავლობთ, ისეთ პედაგოგიურ კოლექტივთან გაქვთ ურთიერთობა, რომ ნამდვილად სასახელო ადამიანები გაიზრდებით. Უამრავ პროექტში გაქვთ მონაწილეობა მიღებული. Შაშან განხორციელეთ უამრავი პროექტი და ერთ-ერთი მინდა გამოყო, რადგანაც დღეს აქვს ჩვენი რაიონის პროკურორი ბატონი დათო ჟვანგირაძე გვესწრება. პროკურატურასთან ერთად ჩვენ გავაკეთეთ პროექტი სამართლის საკითხებში, რამდენად მომზადებული იყო ჩვენი ბავშვები. ვილოცავთ დღევანდელი დღის დაწყებას. სასწავლო წლის რა ვიცი ყველანაირად წარმატებებს გისურვებთ. როგორც ეხლა გავიგე, მე წარმატებული ყოფილი ამ სკოლაში უამრავი მოსწავლე, ასე ლამაზად და წარმატებულად ისწავლეთ სულ ყველა. პედაგოგებსაც მიულოცავთ დღევანდელ დღეს და წარმატებული ყავთ. სკოლაში დღეს უკვე 252 მოსწავლე არის და მოსამზადებელ ჯგუფში კიდევ არის დაახლოებით 20 მოსწავლე. აქედან გამომდინარე მინდა ვთქვა, რომ მოსწავლეთა კონტინგენტი იზრდება. წელს გვევალება 15 დინამიკური კლასი. შემოგვემატა რამდენიმე ახალი მასწავლებელი. წარმატებით გაიარა 6 მომასწავლებელმა სერტიფიცირება, ესე იგი გვევალება 6 სერტიფიცირებული მასწავლებელი და ჩვენმა აბიტურიენტებმა, კურსდამთავრებულებმა აბსოლუტურმა უმრავლესობამ წარმატებით ჩააბარა სასურველ უმაღლეს სასწავლებელში. ასევე მათაც უნოსა მე ახალი სასწავლო წლის დადგომას. შენ